თქვენი შვილი თელავის ბავშვთა საავადმყოფოდან გადაიყვანეს თელავის საავადმყოფოს ექთმის სახლში, რომ შემდეგ იქიდან გაიყიდათ? კი, და ვიცი ვინც არის ის ოჯახი, ისე თანიც ვიცი და იურისტიც და ყველაფერი, ნუ რა თქმა უნდა, მე გავარკვიე ყველაფერი. მაგრამ მე მაინტერესებდა, ჩვენ ყველაზე მთავარი რაც არის, რომ ნახე, ღამის 3 საათი იყო სადღაც, რომ ჩემი მეუღლე რომ მოვიდა და ნუ ანუ გადაწყვიტა რომ დაეძინა და ასე ბავშვთა საავადმყოფოსა და სამშობიარო შორის მანქანა გააჩერა, რომ მაშინ ესე გვარებით სად იყო მობილური, გვარებით იძახდნენ და ეუბნებოდნენ, ანუ ვის რა ჭირდებოდა და ჩემმა მეუღლემ უთხრა, რომ მე ვიქნები აქ გაჩერებულიო და თუ ვინმეს ანუ პრობლემა იქნება აქ ვარ. ნახე რა ხდება, რომ მე მანამდე მივიდა რომ გთხოვთო ბავშვი მაჩვენეთ. ეუბნები ამ ბავშვს წინავთო ყველაფერი კარგად არისო და დილაზე განახებთო და კარგია და ეს დაღლილი დაწვა მანქანაში და იძინებს. სადღაც განფენილისას გადმოვიდნენ და ექთანი იძახის თუ სანიტარული რა მნიშვნელობა აქვს აბრამიშვილის პატრონი თუ არის აქ და კი აქ ვარ და ვიზიარებთ ბავშვი გადაეცა.